Prezident Cesezul s-a hrămțit pe conebis pirda pe rimii de istesit gaz, husebi supleba ce am urtos. Inițiativa economică și samunistro se cutnistă, s-a parlamentul comitetă și spirul imos mânit trei gani hiles. Im și-am trăit tu, s-a conem de blurganu, ahal inițiativa s-a amt kiceps mașin prezident isnețot. Conebis pirda pe rimii de supleba musili organum, tavro bagahteba. Oriate stormedic list 17 septembrie 19 noiembrie chatulit prezident ba sahelnțipo koneba ertlarat 7 urdi ulpirs gadasa. Vin gaxta sahelnțipo konebis mplobeli simbolur pasada rodis amokmedeba tsvileba kanu proektchi. Tamar Tomaradze argovda. Oriatas tormet cels, ertlarat gazxvisebuli koneba. Amsataurit sajaro informatsiis analitikur blogze, ekonomikis saministrodan gamotkhovili, sahelnțipo konebis chamonatvalia gantavsebuli. Oficialuri informații, სახელმწიფო ქონება სიმბოლურ ფასად სულ 7 იურიდიულ პირს გადაეცა. Მათ შორის არის შეპესე ჯეოლენდი, რომლის დამფუძნებელიც თბილისის მერის ძმა ირაკლი უგულავაა. Კომპანიამ ყაზბეგის მუნიციპალიტეტში 8000 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა ერთლარად იყიდა. თბილისის მერი აცხადებს, რომ ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. Სად? ყაზბეგში. პირველად მასპარს. Eco Georgia, კიდევ ერთი კომპანიაა, რომელსაც პრეზიდენტმა სიმბოლურ ფასად 10000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი და სამსართულიანი შენობა ნაგებობა გადასცა. კომპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ოსმან ჩალიშკანი, იგივე ოსმან მჟავანაძეა, რომელიც საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაციის გენერალური მდივანია. Ertlarat rom misem investors ertet-ertii forma aris rom investor shemovides im kyoqanashi da investitsia gaxrosilos. Imiton rom minimum ეს მაგალითად კომპანია Eco Georgia უნდა გახსოვილოს საქართველოში 1.5 მილიონ დოლარის ინვესტიცია. Unda kondes tu ara prezident sahemtsipo konebis pirdapiri tsesit gasxvisebis upleba. Ekonomikis saministro sakanomdeblo tsvrilebis initsiativit gamodis. Misi damtkitsebis shemtkhovashi konebis gaqidvaze upleba mosili organo prezidentis natslot kveqnis mtavroba gaxdeba. Როცა საკითხი შეიძლება პირდაპირ მიყიდვებს, მოხდება უკვე კოლეგიალურად, იქ შეიძლება სხვადასხვა დაინტერესებული უწყებები მთავრობაზე ესრება, მოხდეს მათ მიერ საკითხის ძირფესვიანად მსჯელობა და მხოლოდ ამის შემდეგ იყოს გადაწყვეტილება მიღებული. სწორედ ამიტომ იქნა ეს ინიციატივაც მომზადებული და პრეზიდენტის ნაცვლად კანონში განსაზღვრება, რომ პირდაპირ მიყიდვაზე უფლებამოსილი ორგანო იქნება საქართველოს მთავრობა. Თავრობის ინიციატივას უმცირესობა უარყოფითად დაფასებს და საკანონმდებლო ცვლილებას პრეზიდენტის ინსტიტუტის დასუსტების მცდელობად მიიჩნევს. Ეს არის იგივე იმ პროცესების გაგრძელება, რომლებიც მიზნად ისახავს პრეზიდენტის ინსტიტუტის დასუსტებას. Ეს არის პირველი ინიციატივა. Თუმცა ამის მიზანი არის, რომ დასუსტდეს პრეზიდენტის ინსტიტუტი. Ჩვენ ცხადია ამას არ მივესალმებით, თუმცა ეს არის ამოვარდნილი ზოგადად იმ კოაპიტაციის პროცესიდან. Საკომიტეტო განხილვის შემდეგ დეპუტატები ინიციატივას კენჭს უკვე სასესიო მოსმენაზე უყრიან.